Kishmishi მდიდარია მინერალური მარილებით, ორგანული მჟავებითა და ვიტამინებით, ცილებით, ცხიმებითა და ნახშირწყლებით. Glucozisa და ფრუქტოზის შემცველობა მასში 8ჯერ მეტია ვიდრე ყურძენში. Kishmishi ორნაირია, თეთრი და შავი. Შავს უფრო სასარგებლოდ მიიჩნევენ. Garda amisa თეთრ kishmishs ფერი შესანარჩუნებლად გოგირდის ან ჰიდრიდით ამუშავებენ. Ამიტომ ჭამამდე ის საგულდაგულოდ უნდა გარეცხოთ. Ჯერ ცივწყალში გაავლოთ, მერე მდუღარე გადაავლოთ, ბოლოს კი ისევ ცივწყალში. Kishmishi აძლიერებს იმუნიტეტს. Მასში უხვად არის ანტიოქსიდანტები, რომლებიც უჯრედებს თავისუფალი რადიკალებისგან იცავს. Kishmishi ასევე სასარგებლოა ბავშვებისთვის, რომლებსაც ცუდად ძინავთ და ხშირად ჭირვეულობენ. B-ჯგუფის ვიტამინები, ასევე მიკროელემენტები, რომლებიც kishmishi ბევრია, აწესრიგებს ცენტრალური ნერვული სისტემის მუშაობას. Ბავშვი წყნარდება, ღრმად და მშვიდად ძინავს. Kishmishi რკინის ერთ-ერთი საუკეთესო წყაროცა. Რკინა ჰემოგლობინის შემადგენლობაში შედის. Ჰემოგლობინი კი სისხლის წითელი უჯრედების მთავარი კომპონენტია. Kishmishi შეიცავს იშვიათ მიკროელემენტს ბორს, რომლისგანაც შეუძლებელია კალციუმის ცვლების ძირითადი საშენი მასალის ნორმალური ათვისება. გაითვალისწინეთ, kishmishi რეკომენდირებული არ არის სიმსუქნისკენ მიდრეკილი და შაქრიანი დიაბეტის მქონე ბავშვებისთვის. Მაღალი ტემპერატურის დროს კარგია kishmishis უშაქრო ნახარში. Ისავსებს სითხისა და მიკროელემენტების მარაგს, რომელსაც ოფთან ერთად კარგავს სიცხიანი ორგანიზმი.